I don't wanna be bitter. It might be the wine. I'm sitting here thinking. საღავო ბედნიერების საღავოშიდების მოგჯანდით. სასიამოვნო ვახშამი იწყება. ძალიან სასიამოვნოა. რას ნიშნავს გამარჯვებული? და მოგებულები. მოგებულები. როგორი სტროლა გწოდნია? სადის სწავლეთ? ცხოვრება მასწავლა. ვაუ. ეხლა როცა გელოდებოდი, ჩემსავე სხვა ყოფნის ნიჭს ესეთ ერთ-ერთ ჩანაწერებს გადავხედე რა. Masztaburi azdrovneba, shors khedva da amavdrovlat dghevandelobit tskhovreba, tkboba dghevandelobit. Chveni vakhshamits upro stori natkvami ikneba chveni saghamotsamistvisa. Mash gagimarchot. Gagimarchot. Svatashodis arasodes mkhonia mzgavsi istoria rom ragats shejibshi gamarjvebit utsxo adamiantan. საღამო გამეტარებინოს. გაგიკვირდება და ჩემთვისაც პირველია. ჩვენ ალბათ მოგვისმენს მე ადამიანები ჩვენ საუბრებს და იქნება რაიმე საინტერესო რჩევა გინდათ მისცეთ მამრებს ან მდედრებს. ერთი ის მინდა რომ როიძახიან 40 წლის ზევით დამთავრდა ცხოვრება, ეს ხელსო იქნებენ. არა ხალხო, იწება. ყველაფერი 40 წლის მერე იწება. Bravo, სხვათაშორის მე სიამოვნებით გავაგრძელებ მაგ ხას ემოციისას და ვიტყვი რომ ეს საუკეთესო ცხოვრება თანამედროვე ფსიქოლოგების, ექიმების, გენეტიკოსებით სკოლებების მიხედვით 55 წლიდან იწყება. წვალაფერი წიმქონია. დღევანდელ დღეს, წუთს და წამს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. და სიცოცხლით ტკბობას. სიამოვნებით მივესალმა. ყოველი დღით უნდა დათკვეს ადამიანი. მოხარული ვიქნები თუ შენი პროფესიის შესახებ პერიოდ სიტყვას და ქმედებას წარმოგვიდგენ. მე ვარ ფიტნეს ინსტრუქტორი და პერსონალური მწვრთნელი. საქართველოს ჩემპიონატზეც გამოვდიოდი და საერთაშორისოზეც გამოვედი და ოქროს მედალიც ავიღე. ვაუ, მედალოსნების შეხვედრის საღამო ყოფილა, ოჩა. შეჯიბზე გაჩვენებ ჩემ პოზირებას მაშინ. არის ჩემი პოზირება. ბრავო, ბრავისტიმო. ბევრი მადლობა თქვენ. ასევე თქვენს.